ჩვენ გავიცვალეთ ერთმანეთი, გავუზიარეთ ერთმანეთს შთაბეჭდილებები, გავცვალეთ ინფორმაცია და იმედი გვაქვს სამომავლო თანამშრომლობის, რა თქმა უნდა, რასაც ჩვენი ახალგაზრდები წარმატებით შეუწყობენ ხელს. აი ამ შეხვედრამ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. ახალგაზრდებმა უცბად გაუგეს ერთმანეთს, უცბად დამეგობრდნენ, მოუყვნენ ერთმანეთს თავიანთი მიღწევები და წარმატებები. ეს იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა. შემდეგ ჩვენ დავათვალიერეთ თითოეული ოთახი, სადაც ხდებოდა მომსახურეობა შიდა ქართლის ტერიტორიაზე მცხოვრები შეშებო პირების, იქ არის რამდენიმე კატეგორია, არიან სასკოლო ასაკის, უფროსის დასრულებითი ასაკის ადამიანები, არიან ძალიან კვალიფიციური კადრი ახალგაზრდებისთვის იყო დიდი მოტივაცია. ჩვენ დავშორდით, როგორც ახალგაზრდები ამბობენ თავიანთ საუბარში, მეგობრებად და მომავალში გავაგრძელებთ ურთიერთობას და მე ვფიქრობ, რომ ეს აქტივობა ჩვენი პროექტისთვის იყო ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი.